Telekompania პირველი სტერეოსა და სტერეო პლუსის თანამშრომლებს ტელეკომპანიის ოფისში კვლავ არ უშვებენ. დაცვის სამსახურის წარმომადგენლების თქმით, ისინი პირველ სტერეოს ახალი დირექტორის ვასილ კობაიძის წარმომადგენლის გიორგი ყავლაშვილისგან მიიღებენ შესაბამის მითითებას და მხოლოდ ამის შემდეგ გადაწყდება შეუშვან თუ არა შენობაში ტელეკომპანიის თანამშრომლები. Პირველი სტერეოს ოფისიდან ტელევიზიის თანამშრომლები დილის 10 საათიდან შეიკრიბნენ. ისინი უკვე მეოთხე დღეა ტელეკომპანიის ოფისში შესვლას უშედეგოდ ცდილობენ. დაცვის სამსახურ მგლების წარმომადგენლები შენობაში შესვლის საშუალებას კვლავ არ აძლევენ სტერეო პლუსის დირექტორსა და პირველი სტერეოს ყოფილ დირექტორს დავით ზილფიმიანსაც. მან ოფისის მიმდებარე ტერიტორია მხოლოდ 2 საათით დატოვა. სწორედ ამ დროს ტელეკომპანიის ოფისიდან ვასილ კობაიძის წარმომადგენლები მივიდნენ. ცოტა ხნის წინ ვცდილობდით დაკავშირებას ბუღალტერთან, იმიტომ რომ პირველ რიგში ამ საფინანსო და იურიდიული დოკუმენტაციის მიღება უნდა მოხდეს და როგორც კი რაღაცნაირად კონტაქტზე არ გამოდის ეს ადამიანი, როგორც კი პროცესი განხორციელდება, იმ წუთში სხვა დანარჩენ საკითხებზე ხელი შეშლა არ იქნება. ტელეკომპანიის ტერიტორია ვასილ კობაიძის წარმომადგენელმა გიორგი ყავლაშვილმა მალევე დატოვა, თუმცა პირველი სტერეოს ოფისში რამდენიმე ადამიანი მაინც დარჩა. მათ ტელევიზიის ფინანსური დოკუმენტაციის გაცნობა ითხოვეს და ამ მიზნით ოფისში ფინანსური დირექტორი შეუშვეს. სულ მალე კი ცნობილი გახდა, რომ სტერეოს საეთეროს კარი კობაიძის წარმომადგენლებს დავით ზილფიმიანის თანხმობის გარეშე გაეღოთ და შიგნით იმყოფებოდნენ. კარები, საეთეროსი და ყველა ტექნიკური საშუალებები სადაც დგას გატეხილია და შიგნით თარეშობს სხვა ხალხი. იცოდეთ. მოხდა ჩემი დასწრების გარეშე ტექნიკის გაღება. პირველი სტერეოსთვის სოლიდარობის გამოცხადების მიზნით დღეს მთელი დღის განმავლობაში რამდენიმე მედია საშუალების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. შეიძლება ესე ჩვენი დღეს შეეცადო წაართვა ქონება. და ამიტომაც მე ვფიქრობ ჩვენ მედიის წარმომადგენლებმა ძალიან სერიოზულად დავაპროტესტებთ. ტელეკომპანიის თანამშრომლები მთელი ღამის განმავლობაში ოფისის ტერიტორიაზე დარჩენას გეგმავენ.